მოგესალმები ჩუა დღემშვიდობის. მოგესალმები ჩუა დღემშვიდობის. Დღეს ოთხშაბათია და ტრადიციულად ლეო მეძენიშვილთან ერთად ვიწყებ ჩვენ ეს და დღეს ძალიან საინტერესო მოგესალმებით ბატონო. მოგესალმებით და გვიხარია რომ ჩვენთან ერთად ხართ ძალიან მოგვენატრეთ სიმართლე გითხრათ. გიორგი გურჯიევზე უნდა ვილაპარაკოთ. ძალიან ისეთ ადამიანზე რომელსაც ბევრი მისტიკოსზე, ფილოსოფოსზე, ეზოთერიკოსზე და საკმაოდ ბუნდოვანი არის ბევრი რამ მის გარშემო და საკმაოდ მისტიურ ადამიანად ითვლებოდა და საინტერესო არის მოღვაწეობდა სხვადასხვა ქვეყნებში მათ შორის საქართველოში ცხოვრობდა თბილისში ქართული ენაც შეისწავლა ზოგადად პეტერბურგში ცხოვრობდა გიუმრიში ცხოვრობდა ტიბეტში იყო მოვლილი ჰქონდა მსოფლიო და მიმდევრები გააჩნდა და ბევრი საინტერესო რამ უკავშირდება მის ახალ საინტერესოა დალაი ლამაც კი მისგან იღებდა რჩევებს ო ასე ვიცით გურჯიევი არის ესე კი ძალიან საინტერესო ფიგურა ჯერ მარტო იმიტომ რომ ეს სახელი აირჩია ასე ვთქვათ გიორგი მისი არჩეულია ნუ ქართველის სახელი აირჩია თუმცა გურჯი ნიშნავს ქართველს გურჯი ქართველს ნიშნავს კი ბატონო და გურჯიევი სწორედ ქართველი შვილი ვითშხებს სინამდვილეში ესე იგი ის იყო ბერძენი მამისა და სომეხი დედის და უბრალო სომეხი დედა არ ყავდა ბაგრატუნიანი იყო დედამისი ასე რომ სამეფო გვარის შთამომავლია მამამისიც არ იყო თლათ უბრალო წარმომავლობის თორე ისე ცხოვრებაში უბრალოზე უბრალო ხალხი იყო იმიტომ რომ ძალიან გაჭირებულ ოჯახში დაიბადა კაცმან თქოს მაგრამ ეს იყო საოცარი ადამიანი რომელიც ამბობდა ორი მამა მყავსო იმიტომ რომ იმ მამის გარდა რომელიც მისი მამა იყო რომელიც სამხროში მუშაობდა ხოლმე და სხვა მას ყავდა მამობილი რომელიც ისე იგი საეკლესიო პირი იყო ისიც საიდუმლოებით მოსული მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი გახლავთ ის რომ ამ ბავშვმა თავიდანვე იმის გამო რომ ის მღვდელი არ ვიცით კათოლიკე იყო თუ პროტესტანტი მართმედებელი ნამდვილად არ ყოფილა ეს როგორც ჩანს წვალებელი იყო ან რაღაცებს მისდევდა ისეთებს რომელიც ქრისტიანობაში თქვათ არ უნდა ეტო და ამიტომ ბავშვობიდან დაინტერესდა ეზოთერიკით ან ძალიან პატარა იყო როდესაც ინტერესი გამოვლინა მას ეკუთვნის ერთი ძალიან უცნაური მეტაფორა საერთოდ აზროვნება ჰქონდა წარმოუდგენლად საინტერესო ის მწერალი ან პოეტი რო ყოფილიყო ალბათ უდიდესი იქნებოდა მაგრამ ეს გზა ირჩია რაც აირჩია მაგალითად მან თქვა რომ ადამიანს აქვს სამი ტვინი და ადამიანს აქვს სამი ტვინი და გამოხატა ეს ნახატით რომელიც არის ასეთი რომ არის ეტლი ეტლში ზის მეტლე და ცხენია შებნული ეს არის ადამიანის სამი არსი სხეული არის ეტლი ცხენი არის ემოცია და მეტლი არის გონება. ოღონდ მეტლი ეტლს ვერ მართავს, ცხენს ეტლი ვერ მიყავს და ის იშლება თითქმის და ნაწილები აკლია. ანუ ადამიანი არის მისი წარმოდგენით ადამიანი არის არასრულყოფილი არსება. ისეთ ცხენი რო იბადება მეორე წუთას ფეხზე დგება და მიდის. სპილოც კი ამოდენა დაიბადება და გაივლის. ინსტინქტის დონეზე. როდესაც დიახ, როდესაც მაგალითად შობს ახალშობილს ზვიგენი, ის იმ წუთას უნდა გაიქცეს, თუ დედამ შეიძლება შეჭამოს და ის იბადება და გარბის, ანუ თავიდანვე ყველაფერი. ადამიანი არ არის სრულყოფილი, გასაგებია, დიდხანს სწავლა ჭირდება და სხვა, მაგრამ განსწავლის შემდეგაც არ არის სრულყოფილი. აქ აშკარად იგრძნობა ნიჩიანური გავლენა, რომელიც ამბობდა, რომ ადამიანი არის გზა ზეკაცისაკენ. და ზეკაცის ზებნაში ჩვენმა გურჯიევმა, რომელიც იმ პერიოდში თბილისში ცხოვრობდა, აქ დააფუძნა პირველად ადამიანის განვითარების ინსტიტუტი. ჩვენმა მაშინდელმა მთავრობამ, მენშევიკებმა, მას მისცეს ორსართულიანი სახლი, ამჟამინდელ ჯავახიშვილის ქუჩაზე აქვე ძალიან ახლოს და ორსართულიანი შენობა იყო და ჩამოაყალიბა მაგრამ ვერ იმუშავა საბოლოო ჯამში ეს ინსტიტუტი მან ჩამოაყალიბა პარიზში ფონტენბლოში სადაც დიდი საინტერესო აქ რატო ვერ იმუშავა ამის აქ ვერ იმუშავა იმიტომ რომ აქ ვერ ეყოლებოდა იმდენი მოსწავლე რომელიც უზრუნველყოფდა ფინანსურად მის არსებობას იმიტომ რომ მოსწავლეები მერე გაუჩნდა აქედან წავიდა მოსკოვში, იმოგზაურა ბევრი. მათ შორის იყო ტიბეტში, რომელიც მაშინ ასე ახლა იოლათ რომ შედიან და გამოდიან, ასე არ იყო.
da, ce unii cartoni se rezolvă, ce alin, da, namaste, da, ce alin, da, odhoi, viscle, buvda, asetii, vitare, bari, o man, moi, era, cola, peri, belaze, ahlos, misim, odzgreba, arți, yoga, stanari, arți, tibetan, svaciuris, tu înseamnă că e ambalasiz, sufism, sufism, dervișism, e o misim, tavari idee. Isa se am buvda, roari, samigza, ertigza, ari, pakirisgza. Ești aici, ești aici, ești aici, ești aici. Miore, ești aici, ești aici, perisca. Ești aici, emoții, ești aici, ești aici, ești aici, ești aici, yoga, ești aici. Arcerti armostunda, mas, amito, misma, mostavle, mascada, coladini, mostavle, uspenski. Misma, mostavle, am mozgreva, dar cu amiotre, ești aici. Tunca, rogurți mere, gair, cu amainda, mai ești armostunda, este termin, tuiton, gurgievs. Da, izara s-a desanabul, dar omul e odhexist, am odgenerat. Mostavle este așordat, ideea. Magram s-a magirat. Am mostavle, mere misi mostavle, e viga da ibara. Polos, da, polos, acmocila sa frangeci. Sa frangeci, ah, oțera aru guarda. Amitom țerne, misi mostavle, e bi, da, hlubit, izai xeo de rugur Socrate, am tot sa isit. Asta e uspenski, scargi șansi, conda platonic, am hotarit, o, magram roșie, atoro, mustavle, bima sarcele, da, sa ciuro, mere tuitonat stat. I care, tutmet, ciudmet, lepsi lecție, bimi si ce are bulit, sa prangeci, romă să țambo venom, scafsi arabi, sa arapeli, arunda, scafsi, to, isi, opt, skinvale, mustavle, beli. Rom, zanet, cu un cartul, i-o da, mara marto cartul, i-o da, argat, aramet, iskit, hulog, da, zvel, Zeglevs, amitom, mani, ceda, samiwe, cartuli, ambani, amas, americele, biambo, vendo, sa eclesio, ceda, oda, sa eroțo, sa eclesio, e sege, asum, tarul, ceda, da, nu scus, spune, brivia, da, imțel, ținem, schit, hulom. Argi, o, ca să cutrebit cartul și arți rusul, ceda, argata, arți prangul, sa e tot unde, gita, tu am tipis Adamia și Nagani în ac. Mai de mai zidim nișnolova arax, rogor metuelem. Misi lecție bi, veric nebodam, cer metueluri, da, se te tuța che, nu tu bizis gahsniu, Universitatea Cea Carusalema, nu tu bizis conda gahsnilis, Universitatea Scola. Titkmisa Universitate, ima twist, mint studente, bjarne, eg conda, dam taru, nu tu bizis scola, conda, gavli, dam, cer metuele, ba, e codi neboda, magram. Ești cum, ce anume, coleba, nu, articole vișești, dar i se ti magari ico. Ca un martavi enit, hiblav da halsta, au gnev da mas, ești i se ti mosau de halda. Nu mă întelit sau de bani si mosau de ico. Romelit, răța, am băut homo, o las ucmir, si mi dorul, aha, turme, vis mă uhtenia, galneza, pamela, pamers. Autorii, se ghe cu elaze, upro sacvareli, nu s-au punis, este tic, cu elaze sacvareli, ignebi sunt, eli serii sunt autorii, nu s-a zis, nu mi-a zis, mă vezi, gadia zi da aici, vedă, vă au șuze, da, Didi Gavlina, Mouhtenia, am ezoterul mozgă, ezoterul mozgă, vă spui, vrei, am izgă, gătă, vă șuze, mă îngereți, da, adgina, rom, adamianii, Asta e tot ararii strucopile. Am tot mis strucopile vistuise. Ararii sac marisi imis gandi tare baratsaks. Man aigo erti zalian snobili adgili saharebida. Anu isro anipo cristiani arușini dahel saharebashi kargat chaya khenda da moiqvana is adgili romeltats itsqeba tvat rogorc epigrafit itsqeba Dostoevskis ძმები კარამაზოვები. Ეს არის იგავი მარცვალზე. Თუ მარცვალი მიწაზე დაეცა და არ მოკვდა, იქნება ერთი. Და თუ მოკვდა, იქნება მრავალი. Აი ამაზე ის ამბობდა, რომ ადამიანს აქვს ორი მდგომარეობა. Ეს არის ძილის და ღვიძილის მდგომარეობა. Მაგრამ უნდა კონდეს ოთხი. Ამიტომ ადამიანმა ძილიდან უნდა გამოიღვიძოს. Tavisit, ეს არ ხდება, ანუ ის ჩვენ გონია რომ ახლა რომ ჩვენ საუბრობ და გონია რომ არ გძინავს, იმის აზრით ჩვენ ისე იმძილში ვართ, ოღონდ ვერ ხვდებით რომ არ გძინავს. Ამიტომ საჭირო აი ამ ძილიდან გამოვიღვიძოთ რისთვის, იმისთვის რომ მოუკვდეთ და უნდა მოუკვდეთ იმისთვის რომ
ხელახლა დაიბადოთ. Ანუ გარდაქმნა ადამიანის არ მოხდება სიკვდილის გარეშე. Და სიკვდილი რა არის? Სიკვდილი არის უძრაობა, ყველაფერი ხდება, ყველაფერი ჩერდება, მაგრამ მასში სულისუკვდავების ის იდეა, რომელიც სხვა რელიგიებშია, მასში ეს იმითაა წარმოდგენილი, რომ იმ სიკვდილიდან ადგომა შეიძლება, თუ არ მოკვდი, ვერ გაცოცხლდები, თუ არ ადამიანი, თუ არ მოკვდა, ანუ თუ არ დაამთავრა ის არსებობა, რომელიც აქვს, ახალ არსებობას ვერ იწყებს. Ანუ ეს არ არის გარდაქმნა უბრალოდ, თუმცა კი თვითონ ამას ევოლუცია. Და საინტერესო, იმ ღვიძილის ფაზაში რას გულისხმობდა, რას ნიშნავს? ღვიძილის ფაზა ნიშნავს, რომ შენ რასაც ფიქრობდი და როგორც გეგონა, ეს ყველაფერი აღმოჩნდება ტყუილი. ჩვენ დავინახავთ სულ სხვა სამყაროს, სულ სხვა რამეს და ეზოთერიკა სწორედ ამისთვის იყო საჭირო, რომ მას პრაქტიკო, ეს თეორეტიკოსი არ იყო. ის იყო პრაქტიკოსი და ამას ყველაფერს ადამიანი აღწევს მაგალითად ცეკვით. Ახლა მე მინახავს ამერიკაში მისი ჯგუფები, ესა საოცრება. ჯერეთი ძალიან ლამაზი ცეკვებია, რომელიც მისი დადგმული. Მე წერდა მუსიკას. ნოტები არ იცოდა. Ამიტომ ჰარტმანი ყავდა კომპოზიტორი, ხო? საოცარი ცეკვა, რომელსაც გიპნოსში შეყავხარ. Არა, ეს არის ცეკვა, რომლიდანაც რო გამოდის ხალხი, ამბობს, რომ გაიგვიძა. სხვათა შორის, მე ხა ტრაბახში არ ჩამომართვათ, მაგრამ ერთ სპექტაკლში სუფიების ამ ტრიალს ვაკეთებდი. 7 წუთის განმავლობაში, ნუ ამას ხანგრძლივი შრომა ჭირდება, მუშაობას, რაღაც ერთი ღერც პოულობ ცენტს და ამ ერთი ფეხის გარშემო ერთი და იგივე რითმში ტრიალებ. 7 წუთის განმავლობაში ვტრიალებდით სცენაზე და რო ჩერდები იწყებ თამაშს და აბსოლუტურად არ გეხვევა თავბრუ სხვევი შეგრძნება, არ გაგხარ აბსოლუტურად ჩვეულებრივ მდგომარეობაში. თითქოს ერთი სიტყვის წარმოუდგენელია, მაგრამ აი მუშაობის და შრომის შედეგად ამას აღწევ. ის ხალხი, ვინც ამაში მონაწილეობს, ჯერდი მსოფლიოს რამდენიმე ქვეყანაში დღემდე არის მისი ჯგუფები. ზოგიერთი რამ, აი ეგ 2016 წელს გამოიცადა. ფაქტობრივად ახლახან ისევ მიდის ამაზე მუშაობა. ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ეზოთერული მოძღვრება იქნება დღეს. ანუ იმ ვითარება, მისი იდეა იყო ასეთი, რომ დასავლეთი კვდება, გადაგვარდა, კვდება. ეს არ არის ის გადაგვარება, პუტინი რო ამბობს და სხვები, ანუ ლაპარაკი ამ პოლიტიკურ სისუსტეზე არ არის, რომ შეიძლება ვთქვა, ვიღაცამ შემოგიტიოს და იოლად იპოვოს შენი სუსტი წერტილი. არა, ის ამბობდა, რომ დასავლეთი ცოდნამ გადააგვარა, ანუ მეტის მეტად პრაქტიკული გახდა. მეტის მეტად პრაქტიკული გახდა. ამიტომ არის, რომ მისი გავლენით იქნება, თქვა, ახალი ზღაპრები, სხვები, დისნეიზე ქონდა გავლენა. ახლა ხალხი, რომელზეც გავლენა ჰქონდა, არის ძალიან მნიშვნელოვანი. ხოდა ბულგაკოვზეც ამბობდნენ, რომ ვოლანდი სწორედ მოისაზრებოდა გურჯიევი. დიახ, გურჯიევი ყველაზე უფრო გავს ვოლანდს, იმიტომ რომ გურჯიევი გურჯიევია და სტალინიც ქართველია. სტალინის ამბავი იყო ასე. ნამდვილად ერთ ისინი ერთად სწავლობდნენ. ის მოხდა სასულიერო სასწავლებელში, არ დაუმთავრებია მართალია, მაგრამ მოხდა იქ. იქიდან გამოვიდა უამრავი ათეისტი, სტალინი, კალინინი, რა ვიცი, უამრავი მესა აქვს ნასწავლი ჩვენს სასულიერო სასწავლებელში, მაგრამ გურჯიევმა სტალინზე გავლენა მოახდინა იმით, რომ სტალინმა შეცვალა თავისი დაბადების წელი და დღე. ერთი წლით და სამი დღით გადაწია, ესე ვთქვათ. მოიკლო ასაკი ერთი წლით და სამი დღით. რატომ? იმიტომ, რომ ვერცერთი მისანი, გულთმისანი, ასტროლოგი, ვერავინ ვერ დაგეგმავდა სტალინის ბედისწერას, იმიტომ, რომ არავინ არ იცოდა ზუსტი დაბადების. ანუ რუკას ვერ შეადგენდნენ. ვერაფერს ვერ შეუდგენდნენ და ზუსტად იმდენით შეუცვალა, რომ აბსოლუტურად განსხვავებულ სფეროში გადადიოდა. ამიტომ სტალინი არასოდეს არენდობოდა არავის ამ მიმართულებას. თავად გურჯიევსაც შეცვლილი ჰქონდა, როგორც ვიცით, თავად გურჯიევზე კამათობენ ზუსტად მის დაბადების თარიღს. იგი წლის მანძილზე არის დაბადებული, ახლა ამ 7-დან რომელშია დაბადებული და რომელ დღეს, არაფერი არ ვიცი. ეგ რაღაც თავდაცვის მექანიზმია. მაგრამ ეს თავდაცვის მექანიზმია, რომ ვინმე არ შეგიქმნა სქემა და არ დაგეგმოს და არ ჩაარჭოს იქ სადაც საჭირო. მას მართალი ამაზე, როგორც ამბობენ, ეცინებოდა, იმიტომ ეს ამბობდა, რომ შეუძლებელია
ერთმა ადამიანმა მეორე ადამიანს რამე უოსულიერად იმდო ადამიანს შეუძლია თავის თავს მიხედოს აი ღორძინოს მოკდეს გაცოცხდეს იმუშაოს საკუთარ თავზე და ჩვენ უბრალოდ ვარ დამხმარეები მას შეიძლება ეს დახმარება გაიწიო ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ მას პირდაპირ არა მაგრამ გავლენა ჰქონდა ადოლფ ჰიტლერზე და პირდაპირ ვიზეც ჰქონდა გავლენა იმ კაცმა მის მიხედვით იცხოვრა და მიუხედავად იმისა რომ გადაარჩინა სიკვდილს ბოლოს თავი მაინც მოიკლა ეს არის ჰესი გერმანიის სახელმწიფოს მეორე პირი რომელიც ინგლისში გაიქცა მოიხსენება და ჩაბარდა მაგრამ ნიურნბერგის პროცესზე ყველას ჩამოხშობა მოსაჯდა ერთი გაუშვეს მაგა სამუდამო პატიმრობა მიუსაჯეს, მაგრამ ვერ აიტანა და მაინც თავი ჩამოირჩო. ეს ნამდვილად იყო ბურჯიევის მოსწავლე და მისი მხრიდან ხდებოდა ჰიტლერზე გავლენა. ჰიტლერს უყვარდა სტალინისგან განსხვავებით, ჰიტლერი ასეთი რამებით გატაცებული იყო და ჰიტლერის იდეა იყო, რომ გერმანელები ქრისტიანები არ არიან, რომ ისინი სხვა ხალხია და სხვა ძველი, ასე ვთქვათ. სვასტიკაც მაგაზე მეტყოლებს, რომ სვასტიკას საერთოდ ახლა ჰიტლერმა გააპუჭა, თორე მაგასვამბობ. ბურჟუაზიის ერთ-ერთი სახეობა, ანუ ზისტრიალის ერთ-ერთი სახეობა იყო. ჰიტლერმა სხვათა შორის შეაბრუნა, ანუ ტრიალი შეატრიალა, ასე ვთქვათ. სარკისებრი სვასტიკა იყო, თუმცა ასეთებიცაა ნაპოვნი. ძველსაბერძნეთშიც იყო ვითარ ძველი ნიშანი იყო მზის მაგრამ ამანთ განსაკუთრებული ხაზი მისცეს გურჯიევს რაც ახასიათებდა სხვა შორის ის აი ასეთ რამეებს როგორც სვასტიკა ვარსკვლავი და სხვა ამას არ მისდევდა ის უფრო სულიერ ხარეს აწვევდა თუ მას უნდოდა რაღაცის მეტაფორის თქმა ის იტყოდა მარტივად ძალიან მარტივა და არ აიღებდა ძველ სიმბოლოებს. მას არ ჰქონდა არანაირი პატივისცემა ძველი ცოდნის. ანუ ის ამბობდა, რომ ცოდნა უნდა იყოს ახალი. ძველი რო აიღო ეს მარცვლის ამბავი ვთქვათ, ხო? დოსტოევსკი რას გულისხმობდა მარცვალში? ისიც ადამიანის აღორძინებას გულისხმობდა, მაგრამ ის ამბობდა, რომ ცოდვას თუ არ ჩაიდენ და თუ ამ ცოდნით არ მოკვდები, მაშინ ვერ აღორძინდები. იმიტომ მონანიება არის ერთადერთი გზა და თუ ახლა თავიდანვე ზნეობრივი და ხუთოსანი ხარ ყველაფერში როგორ უნდა მოინანე რა უნდა მოინანე რომ კარგად ისწავლე კარგად იქცეოდი ადამიანებს ეხმარე არა უნდა დაეცე ამიტომ არის რომ აი ცხოვრების ლექსში რო არის აი ქვემოთ რომ არის ჩაქცეული ადამიანი აი ყველაზე ქვემოთ რო არის მაგალითად რომელიმე სონია მარმელადოვა რომელიც ცხეულით ვაჭრობს და მეტი რა უნდა ქნას ადამიანმა ახლა გადაგვარების თვალსაზრისით ის აღმოჩნდება ყველაზე დიდი ანუ მას აქვს გაცოცხლების შანსი და არა თვითონ გაცოცხლება მარტო არამედ სხვასაც გააცოცხლა ასე გურჯიევი ამ თვალსაზრისით მოძღვრებებს კი არ ეყნობა გურჯიევი ეყნობა მსოფლიო ლიტერატურას და ხანდახან ამას ვერ ამჩნევდნენ და თვითონ უკვირდა როგორ ვერ ხვდებითო აი მაგალითად მას მოყავს ასეთი მაგალითი რა შეიძლება ადამიანმა ქნას რომ გამოიღვიძოს აი 14 წლის იყო და ძილში იყო გრეთხენი ფაუსტის სიუჟეტში. ამას ყვება გურჯიევი თავის ერთ-ერთ ლექციას. ყვება, ну, აი 13 წლის ბავშვია და ძინავს. შეეჯახა ვიღაცა კაცი, რომელიც უკვე გარდაქმნილია. ანუ 70 წლის მეცნიერი იყო და ახლა 35 წლის ახალგაზრდა დაიარება ფაუსტი და ახლობებით. შეეჯახა და გამოიწვია სიყვარული და ამ სიყვარულით გამოაღვიძა. მაგრამ ის უნდა მოკვდეს, როგორც ჩვენ ვიცით მისი თეორიით, გურჯიევის თეორიით, რომ მერე ხელახლა დაიბადოს. და რა მოხდა ახლა იქ როგორ ხდება ეს ამბავი? იქ ხო ჩვენებური ამბავი არ ხდება, იქ ეს ქალი ჩაიდენს ყველა ცოდვას, რაც კი შეიძლება ჩაიდინოს ადამიანმა. დედა შემოაკვდება, ძმა მის გამო მოკვდება. შვილს საკუთარი ხელით დაახრჩობს, იმიტომ რომ ხმარი არ ყავდა და ასეთ. ასეთი ადამიანი უნდა წაიქცეს, ხო? წაიქცა. მოკვდა. ფაქტობრივად, იმიტომ რომ სულიერად გადაგვარდა, ყველაფერი ჩაიდინა. დგას მეფისტოფელი და ელოდება, როდი ჩამოვარდება მისი სული, იმიტომ რომ ახლა ნამდვილად მისი მაგრამ იმის გამო რომ მან მოახერხა მონამიება ბოლო წამს.
Misi suli ar ciamorda, da, e china, ma ciamovida, e su ahurzindel. E sa zustati schema razet la paragops Dostoevski. Da, zustati schema razet socialia da mi-a misus, a cuen twist, am bovda gurgiev. Me arvar mistici. Sunt sa mecanism bebze, mai ins bundovania, e ca se gebe literatul nazil și da, de biro schema e givenari mi-a ordeu, magma albat, mai ins imdroindele adam în magma. Ca se bezi, kitho soamen, cuen rogor nu mă vicse. Am și eu sa cmelo, cuen chiar, te vid da. Zeci de ani chiar ce am o am bavit, cuen iar o ține vișe sa heb. Da, mere isca, dar ce ns paus? Paus, isai, asta și cred că. Certul trăsă mediazia, magazinul la bagaj, și le-a vidat o să și le-a gărit. Pretchen m-a smoglă, magnam, gadarcea. Și un arvicit media gadarce, voda, voda, creștinul opinit, voda, im religia și mitumetes. Mi se pamintă, rog, am cațma, mui picra, ai am schemis, romelis, literaturul iarii, dar romelis, imodena creștinul bazda, amodena, îți mena smoit, hosaman, mui picra, amis, vala priscareșe. Amis, ola pris, care și rahteva. Șen, irvizep, imitro, gehmareva, Damian, Rodaina, Hoșen, Soreba, raris, mașii umnișnolo. Ela peri, materialuri umnișnolo. Dar mă zic, uarsam, usa, Damian. Magram, uarsam, peroba, saragia, reps. Escați, anu, misi, mozgruba, imas, chiar nici nu am soreba, dar s-a videt, da, s-a rasmonat să-l și vicot. E gara, aia soreba, gzeldeba. Umbră, ce un maut, materialul, nu nici nu lua. Mancana, rogai, faci neba argelă. Ai marti va trotuat, îmi doi țiror china. Dar sunt stura mea, mă uvida, gelă, îmi doi țiror, este pe perioada tu pro nici nu lua. Magra mere, es patiosani, cați, quelas asta, titon secol, da, da, sare. Quelas asta, lida, secvas. I carari marto triali toate, da, arari marto rats vina chafcu nisa. I cu pozepsi ca cere bebi ari home magalitat. Ceros forma imis forma bebri ise tiramari. Romel me ce mi tvali rats nache ca og ne. Gomare obari sau sare ce am artiste bismi samas. Am ovnine da mians. Așa e tim cerali o tim cerali. Haine, pe o listă, ca tu și origine, n-am opi, n-am opi listă, au liat, e tot atât, dar m-a netrel, ahtera, cali, cu cea și midis, da, cva penilia, da, pehi, cuda, cea oarde, bă, da, mi zgamu orgaz fix nus. Anu, ce un, unde vii să o fizică, ce un iset, iar eu ar veli, ta, mi zgam, mă lor ne dragă să-i p�teva. Zustat amas am bogdan, monațile bin, cepis. Zanian, și dat, mi se apolobne, mi se formas, rădesat, scheulic arnahom, magalitat orgasmi, mi se ahit, scheulic arnahom, dar o ragața și ițuala. Te e sada mi-a nebi, ițulebia, n-am tot să zic. Ubralo ze, ubralo, jurnalistii, o, tan Australia, da, m-a laudat, avis Australia lubas. Ism țerali, rumeni, sme, special va tarva să se găsească. Mi se nața armoi, sunt da, mi-n da ruha, mai țin. Gadi aze, da, ce li se raportul din nața armoi, via, teatral, le mai țin, gada să le otim, tot și la spectacol, la tine, mi-a bahul. Sanam șehte boda, Gurgievs, S, X-i, e cu Australia, de jurnalisti, unicio. Șehte Gurgievs, n-am soflios, numeri pirvelin, țeraliari, am darkshi. Sabapșo, saplis, dar... Ți-a mult bine? Pame la cuie. Rată v-am băficit. Gurgeviți, gavle, nahla, am venit mi-am hatu arzei. Walt Disney-i țaxene, tu când s-a interesat oare mani? Walt Disney-i vaxene, mi toro, rodesați, isini. Saprului samcaro? Saprului samcaro, ti da interes, dacă da e găsis Gurgeviți, Mostaldis, asetul ca țigni, am venit mi-am țignia, spaciulis. Is, Gaetno am ჯგუფს, რომელიც ამერიკაში მუშაობს. Ახლა ასეთი ჯგუფები, დიდი ჯგუფები ამერიკაში, ავსტრალიაში, საქართველოში არ არის, მაგრამ დაინტერესებული პირები არიან, რაღაცა ცოტა იწერება ხოლმე, მაგრამ არის რუსეთში და არის საფრანგეთში. საფრანგეთში ის სასახლე ფონტებლოსი, მან გაყიდა, მან ეს ინსტიტუტი დახურა. ინსტიტუტი ომის წინ. Omis, dros, upe, tvitom Parisi, tvorul, da, da, iz Parisi, smahli, mă garda iz tvorul. Normal, da, hrași garda iz tvorul. Da, hrași garda iz tvorul. Da, egeți, sunt snauri ambaviari, roman,
გამოაცხადა დაახლოებით 4 წლით ადრე გამოაცხადა გოლის მოხდებოდა. ეს მამიცოდა. მაგრამ ის ამბობდა რომ ჩვენ მეც გზაზე ვარო. ანუ ის ართულიდა რომ მან მიაღწია იმას რისკენაც მიუწოდა. Ისიც ბოლომდე ვერ მივიდა. Ანუ ის ამბობდა რომ ეს მოწლება საბოლოო არ არის. Ამას კიდე განვითარება ჭირდება. Ამიტომ ახლა ვინც არიან ისი ადეპტები, ისინი ზოგიერთები ცდილობენ ამის განვითარებას. Არის ერთი კაცი, რომელსაც მე არსად არ წამიკითხავს, რომ გურჯიერთან რამე კავშირი ჰქონდა, არავის არასოდეს არ უთქვამს, იმიტომ რომ იმოდენა კაცია, რომ როგორ არიტყოდნენ ახლა. ესა ოლდოს ხაქსლი, რომელსაც სადღაც ჩავარდნია ხელში, შეხვედრია მას გურჯიევის ერთ-ერთი მოსწავლე. Mă gândesc ეს იყო არამარტო გურჯიევის, არამედ უსპენსკის მოსწავლე. Ანუ რუსი ჩაიგდო ვიღაცა ხელში, როდესაც კალიფორნიაში ცხოვრობდა. Და იმას გაუცნია გურჯიევის მოწყობა და მის ბოლო რომანებში ეს გავლენა იგრძნობა. Თუ ვინმე ამ თვალით შეხედავს, შეიძლება ეს გავლენა დაინახოს. ამბობენ თომას მანზეც, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს ერთი ნათქვამია მარტო თომას მანის შვილს ეყნობიან, ერიკა მანის ჩვენებას ეყნობიან, რომ მამა ჩემი ამით დაინტერესებული იყო. Ბატონ ლევან, აი ბოლოსკენ მინდა თქვენი აზრი არის საინტერესო. ჩვენ ერთ-ერთი მთავარი რაც არის ეს სამი გზის მოძღვრება, რეალურად ადამიანებს სამი გზა აქვთ, ეს იყო ფიზიკური, იყო გონებრივი და ემოციური. რეალურად და ის მეტაფორაც ეტლის და ცხენის და ცხენის მაგაზე პირდაპირ მაგასთან არის კავშირში. თქვენ როგორ ფიქრობთ იმისათვის რომ თუ რამე სრულყოფილება ქვია და მისი მოძღვრებით ამ სამის გაერთიანება ქმნიდა ადამიანს სრულყოფილად. რამდენად არის ეს შესაძლებელი ადამიანმა თუ ეს სამივე მიმართულება, ასე ვთქვათ, კონტროლ ქვეშ მოიქცია და ასე ვთქვათ, მაქსიმალურად განავითარა თავის ეს სამივე მიმართულება, იმიტომ რომ მისი აზრით, როგორც ვიცი, არც ერთი რელიგია, სექტა თუ რაიმე მოძღვრება არ ავითარებდა სამივეს ერთად. და ეს იყო პრობლემა თანამედროვე სამყაროს. თუმცა მას შემდეგ გავიდა 70-80 წელი გავიდა და ადამიანები არამხოლოდ რელიგიურ ჭილში არიან მოქცეული, არამედ სხვა მიმართულებებსაც მისდევენ და მეტნაკლებად ადამიანები ვითარდებიან და არამხოლოდ ემოციური და გონებრივი მიმართულებებით, არამედ ფიზიკურ განვითარებასაც დიდ დროს უთმევენ, განსაკუთრებით თანამედროვე სამყაროში. მეტნაკლებად უნივერსალი ადამიანი ჩამოყალიბდა დღევანდელ სამყაროში და საინტერესოა თუ არის ეს გზა სრულყოფილისგან, თუ საზოგადოება გაიზარდა ის, რომ გურჯიევის ნაკარნახების სრულყოფილებასთან უფრო მივახლოდით, ვიდრე აქამდე ვიყავით. სხვათაშორის, არა მარტო გურჯიევი, მისი დიდი მასწავლებელი ნიცშეც გულისხმობდა, რომ სულიერი, ფიზიკური და ემოციური განვითარება უნდა ხდებოდეს ერთდროულად. ჯამბაზის ეპიზოდი რომ აქვს, ესე იგი ნიცშეს მოყვანილი, სწორედ ამაზე ამბობს, რომ ხალხი ერთობა იმით, რომ ვიღაცას შეუძლია ბალანსირება. Მაგრამ ვერ ხვდება, რომ ეს ცოტა, ანუ ეს ერთი მიმართულება. საჭიროა ის, რაც თქვა გურჯიევმა, არის სიბრძნე, რა თქმა უნდა. განურჩევლად იმისა, მისტიკურია ეს თუ არა, მისტიკური თვითონ თავაზობს, რომ ეს სამი ერთად კი არ განვაგითარო, თვითონ ამბობს, რომ მეოთხე არის პირველი სამის განვითარება. მე ამას წინათ მიწევდა. და ყველა პასუხი სწორი არის მეოთხე. რა თქმა უნდა. ეს რა არის დაახლოებით გეტყვით. ამის მაგვარი რა? არ ვიცი გურჯიევის გავლენა აქ თუ არა ფემინისტებს, არ ვიცი, მაგრამ დორის ლესინგის წიგნზე ვლაპარაკობდი, იქ ასეთი რამე არის, რომ ქალი, იქ არის მწერალი ქალი, რომელმაც დაწერა რომანი და ამავე დროს წერს დღიურებს. სანამ არ აღმოაჩენს, რომ რომანის და დღიურების არის ერთი და იგივე, ანუ ერთ წიგნს წერს და დღიურში აქვს 4 მიმართულება, იქ შემთხვევითი არ არის: შავი, წითელი, ყვითელი და ლურჯი. სადაც შავი არის მისი აფრიკული გამოცდილება, წითელი მისი კომუნისტური გამოცდილება, ყვითელი მისი სატრფიალო გამოცდილება და ლურჯი მისი ოცნებები. ეს არის ის სქემა დაახლოებით ადამიანი რომ ლოძინავს, ეს არის მისი აფრიკა, რო გამოიღვიძებს ესა რევოლუცია და კომუნისტობა, ესე გამიკვირდა მორნინგსტარზე სასაცილო გაზეთი არ მახსოვს, თუ მე ამხელა კომუნისტი ყოლია, ესე იგი დორის ლესინგი გენიოსი ქალია და კომუნისტების არანაირი პატივისცემა არ მაქვს, მაგრამ დორის ლესინგი და ძალიან დამაფიქრა, იმიტომ ძალიან მაგარი და
სიყვარული არის სწორედ ის სიკვდილი, რომელსაც ისლაპარაკობ და ოცნება არის გაღვიძება. Და რა ხდება დორის ლესინგთან ზუსტად ის, რასაც საერთოდ მიდის ეს ჩვენ მოძრება. Ამ ყველაფრიდან იბადება ახალი რეული, ოქროს რეული. Ახალი ადამიანი იბადება ანალიზიდან. Სინთეზი კეთდება ანალიზის მერე. Ესა აი ამას ამბობს დაახლოებით ის ამბობს რომ თითოეული შეგვიძლია განავითარო და განვითარება ანალიზი. Აი თქვენ ხართ მშვენიერი მაგალითი. სულიერად, ემოციურად და ფიზიკურად განვითარებული ახალგაზრდა კაცი. Იდეალი პრინციპში იმის მიხედვით, რასაც ის კაცია. Ახლა მარტო ერთი რამ გაკლიათ. Ან დოსტოევსკის მიხედვით დიდი ცოდვა უნდა ჩაიდინოს და მოინანიოს. Ან იმის მიხედვით უნდა გარდაიქმნათ, ანუ ეს კაცი უნდა გააქროთ. Რასაც ის სიკვდილს ეძახს, ანუ უძრაობაში და ხელახლა დაიბადება. არ დაიბადება ხელახლა მომზადებელი ადამიანი. ამას ყველაზე მნიშვნელოვანი რაც მან თქვა არის ის, რომ თუ ადამიანი თვითონ არ ზრუნავს ამაზე, სხვა როგორ იზრუნებს? რელიგიას რატო უარყოფ და ჩვენ რელიგია ამბობს რომ აგერ ღვთელი გვიშველის, ქრისტე გვიშველის და არაო გეუბნება. შენ უნდა უშველო შენს თავს. ანუ შენ უნდა დაისახო ეს ამოცანა. Da, მეო არა ვარ, ის არისო ქრისტე, ის არისო მოძღვარი, ის იყო ერთი ჩვენგანი, რომელიც ჩვენთან ერთად ცეკვავდა. Ის არასოდეს არიჯდა და არეუნებდა, ახლა ასე მოწრიელდა, ისე და ის სხვებთან ერთად იყო ყოველთვის და ამ ექსტაში ერთ-ერთი მათგანი. ერთ-ერთი მათგანი. ქრისტე და მისი მოსწავლეები, მერე რო პავლე არ ყოფილიყო, მერე რო ქრისტიანობა არ ყოფილიყო, ძალიან გავს იმას, ახლა შეიძლება კრეხებული შედარება, მაგრამ მე თქვა რომ მე კლასიკა რეალურად და მე შემოიკრიბა თანამოაზრეები და თავის მე რომ მისი ადეპტი ყოფილიყავი იმიტომ რომ მან დაიწყო თეოსოფიით ახლა ესე იგი პირველი რაც ქნა საიდანაც მიხვდა რა უნდა ეკეთებინა ცხოვრებაში ეს იყო დოქტორი შტაინერი ხო მაგრამ ყველა ვინც მიდის შტაინერთან ხდება შტაინერისტი მე არ გამიგია რომ შტაინერის გზიდან მე ვიღაცამ რაღაცა სხვა შექმნა. პირიქითი ძალიან დამდგუნავი ცოდნა და ისეთი დიდი ადამიანებიც კი არის საქართველოს პირველი პრეზიდენტი და სხვა ისე იყვნენ ამაში ჩართული და დაინტერესებული რომ იქიდან გამოსვლაც კი ძნელია. შვილი არ ყავდა მას, ხო? გურჯიევს ყავდა შვილი ერთი და ყავდა ორი შვილი რომელიც და ბიოლოგიური мама არისო. მაგრამ ერთი შვილი ყავდა, მაგრამ მისი ბედი, აი როგორც გურჯიევის სიკვდილის გარემოებები არ არის კარგად ცნობილი, შვილის ბედი უცნობია. საქმე ის არის, რომ ერთ-ერთი ამბავი იყო, რომ შვილი მან აიყვანა. ოღონ ტყუპები იყვნენ და ერთი აიყვანა და მეორე ძმა იპოვა და ის ბოთი იყო, ამან არ მიიღო და ეს გაიქცა და ესეც გამო. მე ხა დამაინტერესა როგორი იქნებოდა ეს კაცი შეყვარებული. ხო, შეყვარებული გურჯიევი. ხო, გურჯიევს ქალები უყვარდა, როგორც ამბობენ. და მათზე გავლენას ახდენდა. ბუნებრივია მოახდენდა. მაგრამ მოახდენდა, იმიტომ მას ყონა მომსხველი ძალა, რა თქმა უნდა. ვერ თვითონ რა მდგომარეობაში იყო, რაღაცა დამაინტერესა რა რანაირი სანახავი იქნებოდა შეყვარებული გურჯიევი. იქნება დღიურები რო ეწერა. წერა არ უყვარდა როგორც ვთქვი. წერა არ უყვარდა, იმიტომ რომ მას აშფოთებდა, რომ გადატანილი ქურცელზე, კახალზე გადატანილი რაღაცა ის არ არის, რასაც ფიქრობ. მას არ არწმუნებდა მეცნიერება. მას მოწონდა მწერლობა, მკითხველი კაცი იყო. და როგორც ხედავთ, უფრო მეტი გოეთედან და დოსტოევსკისგან აქვს აღებული და ნიჩესგან, ვიდრე მაგალითად ამ ქრისტიანობიდან ან დერვიშიზმს რაც შეეხება, დერვიშიზმი სწორედ ეგაა, რომ შენ მარტო ხარ და მათ შენსაც ფიქრობ. ისინი მონაზვნები კი არ არიან და კი ერთად არ არიან. ამაში ეს დერვიში დადის მარტო მთელ მსოფლიოში. ეს იყო მისი იდეა. მოიარა ყველაფერი. ბატონ ლევონ. ავსტრალიაში არ ყოფილა. ბატონ ლევონ, ძალიან ბევრ რაღაცა მქონდა გამონათქვამი თუ მოძღრება თუ ასე შემდეგ, მაგრამ აი რთული იქნება ალბათ გამოყენება თქვენთვის რა არის მაინც თავარი გიორგი გურჯიევის სწავლებიდან რომ ადამიანი არ არის სრულყოფილი და ადამიანმა მთელი ცხოვრების მანძილზე უნდა იმუშაოს თავის თავზე რომ სრულყოფილებისკენ გადადგას ნაბიჯები. ნიჩესთანაც და გურჯიევთანაც ეს თავარი გრანდიოზული იდეა. იმიტომ ბევრი ძალიან კმაყოფილია თავისი თავით.
რაღაცას მიაღწევენ, მე განსაკუთრებით მოგნებს, როცა პატარა მიღწევით მაყურებდებიან ადამიანები. აი, ბანკში ზის და მუშაობს და 5 საათზე ამთავრებს და მაყოფილი. გურჯიევი არის კაცი, რომელიც იმ დროს იყოფილიყო კოსმონავტობაზე იფიქრებდა, რაღაცა სხვანაირი კაცი. ერთია რომ უნდა იბრძოლოს და იბრძვის სრულყოფილებისათვის, მაგრამ მაინც ვფიქრობ, რომ აი საბოლოო სრულყოფილებამდე მისვლა მაინც წარმოუდგენლად მიმაჩნია. რა თქმა უნდა. არა, მაგრამ ძალიან ნიშანდობლივია, რომ ჩვენ სანამ ახ გადაცემას დავიწყებდით, ჩვენ პროდიუსერთან მეგობრებთან დავდით იმას, რომ თუ კი რამე ადამიანის სრულყოფილებამდე დღეს მიახლოებული შეიძლება იყოს კოსმონავტები თქვენ ცხა ახსენეთ, იმიტომ რომ ადამიანები არიან როგორც ემოციურად, ისე ფიზიკურად და ისე გონებრივად განვითარებლები და ყველაზე მიახლოებული რაც კი შეიძლება დღეს არსებობს ესენი არის. ის შეიძლება ჩვენი მომავალი გზაც იყოს, შეიძლება აქედა აბარგება მოუწიოს კაცობრიობას. მე მინდა გითხრათ, რომ არასოდეს არ მინახავს. როგორი კმაყოფილია იცით ეხლა, როგორ კამათობდით ამაზე? მე ვამკიცებდი მაგას. ხოდა მე მაინც არ გეთანხმებით მაგაში, იმიტომ რომ არ არის შესაძლებელი ბუდიზმის განსაკუთრებული კავშირი ბუდიზმთან, იმიტომ რომ რაღაცა საერთო იმაში, რომ შენ შეიძლება სრულყოფილი გახდე, არის ბუდიზმთან, იმიტომ რომ შენ შეიძლება ბუდა გახდე, ანუ ცოცხალი ადამიანი შეიძლება გახდეს ღმერთი. ეს გზა გურჯიევისთვის არ იყო მისაღები, იმიტომ ღმერთს ვერ ხედავს. ის ამბობს, რომ ამის მერე ადამიანი რო გამოიცვლებდა გახდა, მერე ჩვეულებრივი სიკვდილით მოკვდება. ანუ ის არ ხედავს უკვდავებისკენ სვლას, არაფერს არ გპირდება. ანუ არ გეუბნება, რომ ამის მერე რაღაცა იქით იქნება. გეუბნება, ეს აქ უნდა გააკეთო. აქ უნდა ეცადო. ამ სხვავსა ისეთ, იგი არის ჰუმანისტი. მე ვიტყოდი აღორძინების რენესანსის დროინდელი კაცის შტაბეჭდილებას სტოებს. გულაშებს რაც შეეხება სტალინის მაგისგანა აქ მაგას და მაქსიმ გორკის აქვთ ნიცშესგან. ეს უაში არის ნიშანი, ასე ვთქვათ, ეს ხაზი არის მთელი ჩემთან ციხეში ისდა სტალინისტი. და ყველაზე უცნაური იყო, რომ ანტისაბჭოთა მოვაწეები არიან და ყველაზე სტალინის ყველაზე ესეთი ადეპტი, რომელიც იჯდა კომუნისტების სტალინის მხრიდან კრიტიკის გამო, ბრეჟნევს აგინებდა და სხვა და ჩასვეს. და არ შეიძლება ზონაში 4 მმ-ზე მეტი. თმა და უაში მით უმეტეს. შეიძლება დამალო ყველა. აი ხელა უაში ქონდა და ზონის უფროსი ისეთი კაცი იყო, რომ შემოდიოდა ესე ჩეხებოდა სპეციალურად თავის უაში. და ის თავს აბრუნებდა, ვითომ ვერ ხედავს, იმიტომ უნდა ჩასვას, უნდა ამის გამო. და ის სტალინისტი იყო ამაღი, იმით და ჩვენ გვეუბნებოდა, თქვენ ყველას დაგხოცავთ. მე რო ვიყო, მე რო მოვალ ხელისუფლება, ყველას დაგხოცავთ, ჩვენ გვეხაროდა. რომ ის ვერ მოვიდოდა ხელისუფლება. ამ კაცმა იცოდა გურჯიევი, იმიტომ გამახსენდა რაზლაცკი, რომ გურჯიევი იცოდა, ანუ სულელი და ვიღაცა კი არ იყო. აი უბრალოდ აი სტალინზე გადარეული. არა, გურჯიევი იცოდა სწორედ იმის გამო, რომ мама ჩემსო უყვარდა, мамას ეძახდა სტალინს ესე. საქართველოსი პაპას ეძახიან საყოველ. ხო და სიკვდილის წინ კი და სტალინმა იკითხა თურმე გურჯიევმა რა თქვა ო სიკვდილის წინ და ესეთი რამე თქვა, რომ კარგად არ არის თქვენი საქმე, სუდროს გტოვებთ, ასეთი ვერსიაც არსებობს სტალინისთვის. ეს ვერსია არა, მე მგონი ეს სული სიმართლე, იმიტომ რამდენიმე მოსწავლე ამბობს ამას. ეგრე აგიხდათ ყველა პრინციპში. უფ ძალიან საინტერესოა ამ თემაზე თქვენთან საუბარი. სამწუხაროდ დრო ამოგვეწურა. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო ადამიანზე საუბარი, ძალიან საინტერესო ადამიანთან. ჩვენ აღიაროთ, რომ სრულყოფილებამდე ჯერ ძალიან დიდი გზა გვაქვს გასავლელი. ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში მიუწვდომელი გზა არის, მაგრამ მთელი არსი იმაში მდგომარეობს, რომ ამისგან მივისწრაფოდეთ და ამ გზაზე ძალიან ბევრი წინამდებობა შეგხვდება, როგორც ფიზიკური, ემოციური და გონებრივი და ამას უნდა გაუმკლავდეთ მეტნაკლებად. თუმცა კოსმონავტებთან მიმართებაში მაინც არ გეთანხმებით. დამეთ ახლა, იმიტომ რომ ფაქტი არის ეგ ეგრე. გისურვებთ, ვერ იყოთ პირველი ქართველი კომპანია. მადლობა დიდი, წარმატებას გისურვებთ ბატონ ლევან. ჩვენ ხანმოკლე რეკლამაზე გავალთ და რეკლამის შემდეგ დაგებრუნდებით ია ბესენაძესთან ერთად, ვისაუბრებთ არტეფაქტებზე, ამიტომ აფროდიტეზე.